Teroristi kali romanats Moskovis metrosadgur Lubian gazetavi aipetka 28 წლის Mariam Sharipova. Am informatsias Rusetis erovnuli antiterroristuli komiteti adasturebs. Randomime dghis cin Dagestis mtkhovrebma Rasul Magomedovma tvitkveli teroristis fotosuradze tavisi shvili Mariam Sharipova amoitsno. Rusetis federaluri ushishroebis samsakhurisa da shinagan sakmeta saministros informatsii Sharipova Dagestneli mebzolebis ert-erti lideris Magomedali Vagabovis tsolia. Tumtsa Magomedovis ganzkhadebit Mariam imshoblebtan ertad tskhovrobda da mat daukitkhavat არ გათხოვდებოდა. რუსეთის ხელისუფლების ინფორმაციით მაგომედალი ვაგაბოვი დივერსანტი სეპარატისტების ჯგუფს ხელმძღვანელობს, რომლის შემადგენლობაში 40-მდე მებრძოლია. ისლამური კომიტეტის ვებგვერდის მონაცემებით მაგომედალი ვაგაბოვი რუსეთის ხელისუფლების მიერ დასახურეთი პირების სიაშია შეყვანილი. Mariami ადგილობრივ სკოლაში მათემატიკას ასწავლიდა. მას ორი უმაღლესი განათლება ჰქონდა, მათემატიკური და ფსიქოლოგიური. Rasul Magomedovis თქმით, Mariami ღვთისმოშიში იყო, მაგრამ რადიკალური შეხედულებები არასდროს გამოუთქვამს. Mariami მისმა დედამ ბოლოს 28 მარტს მახაჩკალაში ნახა. ეს კი ეჭვი შეაყენებს გამოძიების ოფიციალურ ვერსიას, რომლის თანახმად კამიკაძე ტერორისტები დაღესტნიდან მოსკოვში ავტობუსით ერთად ჩავიდნენ. გამოძიების ბოლო ვერსიით მოსკოვის მეტროში მომხდარ ტერაქტში მონაწილე მეორე თვითმკვლელი ქალი სპეცოპერაციის დროს მოკვლული დაღესტნელი მებრძოლების ლიდერის უმალად მაგომედოვის ქვრივი 17 წლის ჯენეტ აბდურახმანოვა.